Ilam švidobis. Civa, iset civa, iset civa, no ce mi castumi danat smetoba. Ia iqo khalu gulga mi khetki. Nu tsiokop, ara ar shemogishon. Ai sari. Qinaws. Kargat gulianat, kha tsqlebi davdgi magis gamero. Ar shemokhide tsadi magla. Ati saati a zustat. Mesi cudi leboda. Tu cum ai xat scule bidam tu kiro? Cat mebs, zagle, cat mebs, faușebs. Cel spali. Da usca. Da am it om drama cu sana cat schel deva. Oi mi. Udai o tcla. Vai mi, rogor mezare boda. Dresat cum ai net ait zod. Principia ta ați dat o leoare. Cu da, ai David, ce ești hauna am hoes. Care tu ai dat să vii cechi? Pe ce ar ce abi cuia, întorc uhe, zane, magnet, hina, da, da. Pe care mi-am cunat dacă imule. Fer cu znobdi, să n-am gușit nici de la camuel. Zhame. Pirul i-a dat trebuie tormeti, pirul s-a dat celor movelit sahșida. S-a dat mere medala și am ceau să intimat ori, ori, ine voda uga da gavi toșenit. Da, meșe morci garet pecit. Capte mi s-a scut ceava, că hut zaze. Rogo e vizeni loc arcat captvi. Cunam rogor să-ți copehe mi-am conda mi de buli. Da, e gre. Și la savantet, la șerocamovida, șuițero, na, ca suliho, scolaș. Pașebi algauș. Nize zi si oro, masa ole plebma daceres, nu scola daceraro, dacebit clase psi, viraceb, da uda studat, covidida, tres, tormet sadze, gavigept, gagzele bast aula, tu, gadavalt, distanții uze. Da, imediat ca grăzel de bani, mitoro, ci de bat paușop, ca slau, sileblat, garet. Mitu vede siua ta, znelies, adici, adia, ipacai, omagram, zan sudat mokmedeps, mokale susah și opna paușop, zert mai tad u tier tovara. Da, nahot abala siza, ven. Kuda! Eti, asta uza horoga, nu sunt destore, a ce vodis mai disi rohrog. Uda! Moale, cum da bagiul? Ți-i tu asa să te iau, să te iau, să te iau. Ara, arga ce de bega. Tila stau, apu, telegrami așa e buli, o da cam o el, da, ați iau, o da voci mult, da, da, veți pune, da, da, veți chehlați adi. Zedam hare, rogam, o distai, e jahem, e cohi, zedam hare, sta acte bine. Virgă, la mandat ca izar, da? E ca nu mi uita, da, ce-a cucit, ce-a ucit, doro. Da, parca la raga, ha, da, patma. Aiz. Poșindel, doi, o dalian, cargi. Ese, gmin, do, daro, dili, tot, adre, ce-a suli, avit, azaș, da? Verceaveti. Ali, mă uita. S-a numit el gaunza de bauchet, s-a dat metro, s-a dat metro, s-a dat sam sa tam de vermovidoti, gogoebistuis, nino da barbar da autoe. S-a numit olebi, s-a numit, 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 s Ese e gra momentia, ai ții? Ai tavze, tavze, da, s-a suedicep. Ai chisea și romidis, vai me. Da, pe tu e bine, ai bagasa și reba, ai i gudeba. Da, ai sana, am zemă, da, și am uiți, mi-am merem rahat, asta vse, ma, sa e tot aram ții, vai, sa e tot așem ții, mi-am mere, sana,
albat gadasmina sa 15 წუთი კიდევ ვიყავით 20 წუთი სანამ სულყოლანდი მიშალნ მოიშალნენ სანამ მამაოც ამოვიდა მე წყალი ქონდა საღები კიდე ნაკურთხი წყალი სანამ ტაძაში შეიქროლალაშამ გამოვიდა მოკლედ 1-2 წუთი გავიდა იონესაც არციოდა ერთადერთი ფეხები მქონდა მე გაყინული და ერთადერთი რასაც დართობდი სიყო რომ მე რო ეკლესიაში წავედი მე არ ვა საერთოდ აზრათაც არ მომივიდოდა რომ გუშინ უნდა გადამეულო მე წყალი საერთოდ რა იმიტომ რომ ძირითადად ბავშვები კი იმაშვებია ხოლმე გოგოები მაგრამ ესე კაცები უფრო რა ხო და გაუმზადე გამათ ბობელთან მაგლამ ხო მაგ საშრობი მიკიდია გაკეთებული რომ გაშრეს სარეცხი რომ შემაქ ხოლმე ხა იმიტომ რომ გარეთ აღარ შრება გაქვავდება და კიდია და მე პერიოდულად შემაქ ხოლმე და მოკლედ იქ დავკიდე ლაშას მაიკები, იოანეს მაიკები, რომ აი ყველაფერი რომ უნდა გამოიცვალათ და ტანსაცმელის ოთახისები, სახლისები დავალაგე იქვე ფეჩთან, რომ მეტი უცბად მოვლენ და გადაიცვა. მე ხო და წაველი ეგრე. იქიდან რომ მოვლენ ერთ მაკაზე დავდოდი, რომ არაფერი არ მქონდა მე თბილი. ერთი იოანეს მიეხმარა რუცბად გამოეცვალა თმები გაეშრო საერთოდ არც კი დაუცემინებია არც კი დაგვიცემინებია საერთოდ არ და ერთადერთი მე რო შევდიოდი გავდიოდი ეს ფეხსაცმელებს უჭოჭი ქონდა და მეთქი უცბად მივასუფთავის ქნა რომ ამოვედ მალე მე უნდა წავსულიყავით უკან იქ სატრაპეზოში ცოტანი ვიყავით და უნდა გავუკეთებნა ხინკალი რომ ხო დღე უშინელი დღე აქ გვენიშნა და ძალიან მიყვარს ხოლმე მამაო როცა არის უფრაზე გინდა აქ როცა არის ხოლმე აი სხვანაირი სიტუაცია ხოლმე რომ ლაპარაკობს რომ საუბრობს რომ უსმენ და მოკლედ აი ერთი ნეტარება ხოლმე ეგეთი პურვალიდი ასე ვთქვათ და ძალიან ბევრჯერ რომ არიან ხოლმე და სატრაპეზოში რამის აკეთებენ ხოლმე სუმე უბნევია რომ ჩავიდე ლაშას უიმას ეუბნევია რომ შენ არ მოყავ მაგრამ თლიანობაში მე ვერ მივდივარ ხოლმე იმიტომ რომ ბავშვების დატოვება ეხლა და ეხლა უფრო დავიწყე ხოლმე ცოტა ხნით ვერ ტოვებდი რა ესე და გუშინ მოკლედ ძალიან გაუხარდა რომ ჩაველი თამთხოვანინომ რომ ფოფოდია ლაშას კლასელი მამოს ცოლი და თხოვარ მოდი ვიხინკლავთ ხინკალი გავაკეთოთ მომე ხმარე და ნუ რა თქმა უნდა წავედი. ძალიან კარგი იყო რომ მიველი ერთი ეგრო გაესა სანამ ჩავიდოდი უფრო სწორად ფეხები მქონდა ვერ გძნობდი. რომ ავდიოდი ჩავდიოდი სანამ საჭველი აუტანე დაულაგე გოგოებს რაღაცა იოანეც აღარ წამოვიდა სახში უნდა და ყოფნა და მე და ლაშა წავედით. ყველაფერი ზედმეცო მოკლედ. რაც რა მე ვიპოვე სახში. ორი კალგოტკა მეცო, მე ზემოდან არის გეტრები რომ აქვს თბილი. ეგ მეცო. მეორე ჩექმები ჩავდი, იმიტომ რომ ის ჭონჭოხი იყო. და ეს დასაცველი რომ მეცვა, აი ეს გუშინ თავზე რაც მეკეთა შალი, ისა მქონდა წელზე შემოხოული, აი ეს კრუგზე, მე ზემოდან კიდე ფულესის თბილი მეცვა. მოკლედ ჩაღუღულებული წავლი იქ. რა შეველი მამაო ზილდა ცობს ძალიან მიგდოდა გადაღო ვიდეო და მომერიდა იცი როგორ ის ცომი მოზილა მამაო აი რაღაცა მყარი ის რომ დაგიჭრიათ აი რომ დანას რომ გაუსვენ რომ გაისერება აი სალასავით უმაგრესი ცომი აი ფქვილს რო აღარ იკარებს მე ფქვილი რო აღარ უნდა გაბრტყელებ ეს ძალიან მაგარი ცომი მოკლედ ბიჭები ათხელებდნენ ჩვენ ვახვევდით ძალიან კარგი კარგი იყო რა კარგი იყო და ხო გავაკეთე ორი ხინკალი შეკეთა მომცა ერთ-ერთ ორი დიდი ხინკალი გააკეთე და გავაკეთე და თურმე რა თუნდოდათ ახალი სადღეგრძელო თუ რაღაცა მოიფიქრეს რომ ჩვენ დაგვლოცეს და ბევრი გაგვეკეთებინოს და ამ ორი ხინკლით დალიეს. ეს სადღეგრძელო. ძალიან ძნიანი მაგარი იყო რა, ძალიან მაგარი ხინკალი იყო. ესე გააკეთეს სადღეგრძელო.
ბავშვებიც იყვნენ, სხვები ჩემები ხარ იყვნენ. და რომელი იყო? ხო, 12 იყო პირველი დაწყებული, რომ ამოველით სახში. ძალიან მინდოდა მამაოსთვის მეკითხა, რამდენიმე კითხვა დაისვა ნაძვის ხეს დადგმასთან და აღებასთან დაკავშირებით, რატოა ეს წესი, რომ იდგმევა ახალ წელს და იდგმევა იღება ნათლის ღებამდე. და ლაშას უთხარეს თვალთეს. უთხარი მეთქით. რაღაც რაღაცები ვიცოდი, მაგრამ ზუსტი ინფორმაცია არ ვიცოდი და მინდოდა, რომ გამეგო და მეთქვა თქვენთვის. და ისეთ სიტუაცია იყო, რომ მოკლედ მაგას ვერ ვკითხეთ ერთი სიტუაცია. მაგრამ სახში რომ მოვედ, ლაშამ დამომოძღურა და მითხრა, რომ ანუ ნაძვი არის მარად მწვანე და არის სიცოცხლის სიმბოლო, მარადიულობის სიმბოლოს თან ასოცირდება ესე ქრისტიანულ სამყაროში და იდგმებოდა ძველად, არა ახალ წელს, არამედ შობას, ანუ შობას აღნიშნავდნენ მაგით მარადიულობის სიმბოლოდ. და იღებოდა ნათლის ღებამდე, იმიტომ რომ ნათლის ღებისას უკვე აი ახლიდან იბადება ადამიანი, ასე ვთქვათ, წყლიდან უკვე სუფთა სულის ადამიანი ახლიდან იბადება და მე მეორე წლამდე მე იგივე რიტუალი კეთდება, ისე მთავრდება ეს ნათლის ღება ამ მარადიულობის სიმბოლოთი, მე ისე ახლიდან იწყება, მე ისე მთავრდება და ასე. ანუ მე არ ვიცოდი, რომ ეს აი ადრე ეს ახალ წელს კი არა, ნაძვის შობის სიმბოლო ყოფილა. შობას იდგმებოდა, ასე რომ ვარსკვლავსაც რო უკეთებენ მაღლა, ეს არის შობის ვარსკვლავის, ანუ ყველა ვარსკვლავი რომ დაედგას ნაძვის ხეს თავზე, ეს არის შობის ვარსკვლავის ასე ვთქვათ იმიტაცია თუ როგორ ვთქვა. ასე. იმიტომ რომ გუშინ ვიდეოებში შევამჩნიე იქ რაღაც მომენტში, შევძვერი ცოტა ხანი ინტერნეტში, არ იყო ინტერნეტი და ერთ-ერთმა გააზიარა ინტერნეტი და მოკლედ ყველამ დავიჭირეთ. იმიტომ ძალიან მინდოდა ვიდეოს ატვირთვა და ვერ ვასწრებდი აქ ფაქტიურად და იქიდან ავტვირთე ვიდეო YouTube-ზეც და მე მოვჭერი და მარტო ანიშურის სიტუაცია ავტვირთე იქიდან Facebook-ზე ეგ. და ძალიან ბევრი ელოდებდა, იმიტომ რომ სრულად მარტო მე მქონდა ეგ ვიდეო და ბევრი მელოდებოდა და ესე იგი წეღა რომ შეველი ასამდე გაზიარება, ანუ კომენტარები ძალიან ბევრი და რამდენიმე ათასეული ნახვა აქ. ზუსტად არ მახსოვს, წეღან დილა შეველი, მაგრამ ეს ცოტა მახსოვრობასთან ხო იცით როგორი პრობლემებიც მაქვს და ანუ ისე დამთავრდა გუშინდელი დღე, რომ საერთოდ ვერ წარმოვიდგედი ისეთი სასიამოვნო და ძვირფასი იყო და რას ვამბობდი გუშინდელი შო შევძვერი კომენტარებში. ჩემთან არა სხვა ვიდეოებში სხვა ბლოგერებს გადავავლი თვალ და იყო რაღაცა ნაძვის ხესთან დაკავშირებით და იქ იყო ეწერა ეს რაღაცა, რომ ეს არის ცურწმენა, რომ უნდა აიღოთ ნაძვის ხეო, ნათლის ღებამდეო, მე გაზაფხულამდე მიდგაო და რაღაც. ხო და მაგიტომ მაინტერესებდა აზრი მამაოსი რამდენად ეს იყო რა და თუ ისე იქნება სიტუაცია, რომ ისე მოხდა, ან აქ მობძალდა მამაო რაღაცა, ან მეკითხავ, ან ლაშა გამიგებს მაგ ყველაფერს და კარგად მოგახსენებდი და გუში რაც ესე უცბად ნასვამ კაც გამომგვლიჯე სიტყვები იყო ეგ, რომ ეს არ არის ცრულწმენა და ეს არ არის ძველი ხალხის გაზმონაშთი, რომ ამბობენ, ამას აქვს თავისი დანიშნულება და ტრადიცია. ეს პატარა ინფორმაცია რაც გუში ვიპოვე და ნახოთ მერე თუ ვიპოვია ისეთ ადამიანისგან, რომელმაც ეს ნამდვილად იცის, აუცილებლად მოგახსენებთ, რომ მინდოდა, რომ ეს ვიცოდი, რომ რაღაცა დატვირთვა და სიმბოლო ჰქონდა, მაგრამ ზუსტად არ ვიცოდი, რატო იღე, აი რატო დგავდნენ ხომ, რატო იღებდნენ მაინდამაინც, რომ ნათლის ღებას აღარ უნდა ყოფილიყო. ეგ არ ვიცოდი და მაგიტომ აინტერესებდა უფრო აზრი მამაოსი. დღევანდელი დღე მეზარება. 2 საათი იყო რომ დავწექი, წამოვწექი. რა ძალიან მალე გავიდა დრო, იმიტომ რომ დილით რო ლაშა ადგა. შუქი ხომ დაეთ, ხა თაგვით ხვარი ვლით.
გამეღვიძა, მაგრამ მე ისე ამომქრა 9 საათამდე, თან რო ვიცოდი რომ ბავშვები არ მიდიოდნენ, უფრო გულდასმით გავაგრძელე ძილი თან, იმიტომ რომ აი რო არიან აი წასვლამდე დაშალვადგება ხოლმე და თუ რაღაცაა და იცის რომ ან ვერ დგები ან რაღაცა მეძილქუშება. Arăsodes ar daicepta adeki, tamisxi adeki, maçami adeki, iseti svicodi da svicodi ro sharvali khonda, saročka khonda, zata khonda ro skolashi tsasuliqo da saçveli svicodi ro iqo. Tanachs uke titon mikhetavs khole. Ertkhel gavdi tsudat. Ninoze viqav pyotsmet, ar vitsi. Ragatsa shevča, memon katmis barkali shevča, me naqidi da matsqina. Წინა დღეს რაღაცას უფრა გქონდა, არ მახსოვს რა ზუსტად რა და ისე იყო რომ ძალიან გვიან დავიშალენით და ჭურჭელი ხა ვერ დავრეცხე, ვერაფერი ვერ გავაკეთე, დავაგროვე რომ მეთქი დილით გავაკეთებ და დილით მოხდა ისე რომ საჭმელი უნდა გამეკეთებინა და ნუ ჭურჭელიც დაგვერეცხა და დილით უკვე ვეღარ ავდექი, იმიტომ ძალიან ზუსტად ვიყავი შუა დღემდე. Ala shaude tsasuliqo tsexshi, khatebis tsexi ak. Da anu shav samushaobs asuleben ak sofelshi da khekhva gakrasqo igit ragatse da lasha manda tsmushaobs da manduna tsasuliqo da moklet aga tsasula dil shuadrit roavel chuchel dakhda da etskhili chikhit ma gaketebuli khatmis tsvenit sakhlis dedala qavda dakluli ekhla ro ver vagirse dakla ver tsikhs da ver dedalas და მოკლედ დაკრიალებულ დაკრიალებულ დაფტა ყველაფერი. აი ვუ თან არ მიყვარს ხოლმე მეკითხი რაღაცა რომ აი ადამიანი რო ცუდათ არის რაღაცა და კიდე რო რაღაცა საიძულებენ ხოლმე ძალიან ბევრი გამიგია და ხან ფიქრობ ხოლმე რომ ბედნიერი ცოლი ვარ. Ანუ ასეზე მეტად არ მტვირთავს. დანარჩენ რაც ვაკეთებს, უ ჩემი ის არის ხუშტურები, რომ მე მიწერე ხოლ და მიწერდნე ხოლმე, რომ კაცის სახეს აკეთე და დაანებე თავი და დააცადე იმასაც გააკეთოს და რაღაც. ეს უკვე ჩემი სურვილია ხოლმე, რომ ხან ტაჭკით დავქრივალ და ხან რით. ძალიან ის მოხმარება ყველაფერში აბსოლუტურად, აი სტუმრები რო წავლენ ხოლმე, მაგიდის ალაგება, ნაგავის გადაყოფა ცალკე და გავიცარკე ჭურჭელი. ერთადერთი ხა ხო გამოგვისკიდეც. თუმცა უქნია ბევრჯერ ეგეც რომ ეხმარება ხო. მე გიგი მეტყვი ხო, მე გიგი. აი ეს. ახო დღეს მინდა ამ ვალბატონით შემოგი. არა, ეს შემოგი ერთდება თალბათ დღეს მე არ მეცლება. და ეს იგაგანებს რა სავარაუდოდ. ეხა უყურებ და აქ გაზე წლებიც გაცხელ და სანამ მე ლაპარაკობ, სანამ გეჭორავებით. მაგიტო უფრო მოვიცალე და მინდოდა ესე უცბად შემოვარდნა და დავხა დაუსხავნოთ. აი ცხელ ცხელ წყალი უნდა დაუსხა. ქაფქაფი რომ ძალიან მალე იყინება და ცოტა მოასწრო ნასულეკვა. ქათმებმა კრუხებმა მე კურდღლებმა საღლებმა კატამ და საჭმე ბავშვებისაც არ ვიჭებია საჭმე. ახლა შეიძლება რომ ვაჭამ ჩაი და კარაქელი პური უწყოთ და მე ბორში შეკვეთა მაქ და როგორ მეზარება რომ იცოდეთ მე სიკვდილი. მაგრამ არა უშო, ნუ სხვა რაგზა უნდა გავაკეთო. ნინო რო დილას რო გამოვიდა რა და საჭმელს ახ მოგიტანთ მეთქი რა და დღეს რა გავაკეთო მეთქი ჩავაქვს და კომპოსტო გვაქვს. თუთაც მიხვდი კომპოსტოს რაც მოყვებოდა და ერთხმაც თქვენს გადაწყვიტეს რომ დღეს ბორში გაგვეკეთებინა. მაგრამ პარალელურად რაღაც სხვაც უნდა გავაკეთო. გუშინ თითი გამისკდა. აი ქროიცის ზედგვერდ აი ამ ადგილას ჩხილთან და
კივა. ეხა წავის მე ცოტა მას კრემს, რა ვეს, ის მაგ უზნაძეს მაზს ხმარობ ხოლმე. მაზია თუ კრემი არა, მაზია. უზნაძეს მაზს. მალამო. ძალიან კარგად ხმარობ ყველა ფერზე, აბსოლუტოდ ყოველის მკურნალი მალამო. იონი იყო პატარა, რაღაცა ვირუსი შეხვდა და იმდენად დაუქვეითა იმუნიტეტი, მე მგონი 3 წლამდე იყო, რომ გამოაყარა პირში სტომატიტები. სუ სავსე ქონდა. და სადაც დაყავდა ხოლმე, სადაც ჩვენ დავდიოდით, ჩვენც დავდიოდით ხოლმე სტომატოლოგთან, მას ვკითხეთ, აქ სოფელში აქვე ლაშას კასელი იყო და ის ბიჭი. და მან გითხრა, რომ მან გვირჩია, რომ ეს მალამო იყო კარგი, თუნდაც შინაგანი გამოყენებისთვის რა, პირში იმ ადგილებზე უნდა წაგვესვა და ერთი 10 წუთი არაფერი არ გვეჭრინა და ზუსტად ერთ საღამოს გაუქრო ყველაფერი, სტომატიტი ამა უზნაძე ჭედლიშვილი, გონი ორი ნომერია, მაგრამ პირველი ნომერი და ორი ნომერი თითქმის ერთნაირებია. და არის დამწრობისთვისაც იდეალური, აი ყველაფრისთვის მოკლედ რა, აბსოლუტურად ყველაფრისთვის. ენაზე რო აი რაღაცა რო გამოგივა ენაზე შევიძლია და აი ძალიან მაგარია, მე კარგად ხმარობ. სეიდან მოვაყოლე ეგ. ანუ საიდან გადავერთე მაგლაპარაკს? აბა გავიხსენო. ხო, თითი გამისკდავით და მაგას წავის მე ხა და ცოტა ხანი დავიკრავ სანტავიქს და მომირბილებს და ისე აღარ მეტკინება, იმიტომ თან ისეთი ადგილი რომ ყველაფერზე ამას ვარტყავ ხოლმე და მე უფრო მისკდავ. ავედი ახლა აღარ შეგაწედ მეტხანს თავს. მივხედავ ჩემ კრუხწიწილას და მე ისევ შემოგიქროლებ. ანმე ანეს. კუშინი ვანე ჯიდა და საჭმელს ჭამდა. აი ამ ადგილას და ეს ვიდეო ხოლმე აქ და ეს ხო ესე დევრა და რო ჭამდა მიხედა უიო და რა იყო მეთქი და ხანი მგონია ხოლმე რო შევხედავ რომ იმ ხმით უნდა წამოხდეს და ლაპარაკი დაიწყოს და თანაკუთებოდა სიცილით ისე ისეთი ისე კარგად გადმოსცა ესე ის რა უიო შეეშინა უცბად მიიხედა რომ მე გონა წამოხდებაო და დაიწყოს ლაპარაკი. შო ავდგები ახლა პადიონს გავაკეთებ და უქროლებ ჩემ შინაურ გარეულ და სახლის ოთახის ცხოველებს ბავშვებს და დაგიბრუნდებით. უღრმესი მადლობა ყურებისთვის, მოსმენისთვის, გამოწერისთვის, დალაიქებისთვის და ვინც ხართ ახლები და მოგეწონათ ჩემი არ გამოიწერეთ. ახლა იშვიათად აღარ შემოდივარ დღეში სულ ცოტა ერთხელ ან ორჯერ მაინც იყო შემთხვევა რომ სამჯერაც მოვუარდები ხოლმე გააჩნია ჩვენ შუქს, დენს, ინტერნეტს, იმიტომ რომ ეხლა რაღაც ნიავია და რაღაც მეეჭება მოვაწყებ კი ამ ვიდეოს ატვირთვას. რომ პატარა ნიავზეც კი ჰოპ და აღარ არის შუქი. ვაჭყეტავთ ხოლმე მე 90-იანებივით თვალს, აი ჩემ ბავშვობაში 8 საათზე რომ მოვიდოდა ხოლმე და უუ დავიძახებდით და სანამ უს ბოლომდე ვიტყოდით ქრებოდა. მახსოვს დედა გვეტყოდა ხოლმე 10 საათისთვის რომ ჩქარ დაწექი შუქი უნდა ჩაქრესო და აი როგორც ჩავწებოდი ჩაქრებოდა ხოლმე. მახსოვს დილის 8-ზე მოდიოდა თუ 7-ზე. სკოლაში რომ მივდიოდი ხოლმე ალიანსუ ალიონი გადიოდა ხოლმე ალიანსუ ყურები ჩაის და კარაქიან პუს რო სვავდი ხოლმე მახსოვს და პირველი გაკვეთილზე ირეკებოდა ხოლმე დენის ზარი. მე უკვე აჩხაკულებდი ხოლმე. შუადღით ხო თუ შუადღით დენი იქნებოდა ხოლმე, ესე იგი ვიღაცა იყო მკვდარი და სჭირდებოდა, იმიტომ რომ მაშინ სახლში აკეთებდნენ ძირითადად ყველაფერს და დენი სჭირდებოდა ლიტებისთვის. ამჩა 1000 რაღაცისთვის, მაშინაც გაზიც არ იყო ეს შეყვანილი. გაზი რომელი წიდან დაიწყო ეს მასშტაბურად აქსელვა და შეყვანა არ მახსოვს. და ძირითადად იყვნენ პლიტაზე ვიყავით და ამაზე შეშის ფეჩზე. ცეცხალზე ასე. და ასე იყო ხოლმე შუქის ის და ხანდახან ეგე ზუსტად ეგე მოგვდის ხოლმე. ხან წყალი არ არის, ხან შუქი არ არის, ხან გაზი არ არის, ხან სამივე ერთად არ არის და ხან გონია ხოლმე რომ ვიღაცა პანჯარ ვიღაცა რა ედუარდ შევარდანზე და აკაკუნებს აქავად ის დრო გამახსენდება ხოლმე ის
Bneli dat cabilio, roituian martla, ce-mi tu izant cabilio, roituian periodi. Unda ciuchera, obrat cu indoda șuchi. Ehla unda tambaușe, șuchi, da, ehla rienzan, rogot, aula asta ni se tamașta, da, muchi de bulebi, am șuc se dam xelurat mai un nou web de internet, da. Mașin, s-a întâmplat o să ciu. Purtis da brahune, bishma gaugă goerti. Da, scola nicu, aite. E clar, am iutat, do burciele va gîtra nesrari. Tăvedi, tăvedi, tânca, cauacțele, ha ha ha. Cada dur dat spali, dau, aort, cada spali, da sat gama, gdei spali. Cada tichavit, min sahle bichar, da mokto video, da like, camoi cere, da amelote, tchol me. Met stalian mihariat cu intașe, da ise rogot cu melodebi. Met certi sulig mag, tchol me ro video, autuist, da mogesa. Pentru nierii drei, tu cui,